გამარჯობა, მოგესალმებით, მე მქვია ლაშა, ვინც არ მიცნობს, მე ვარ ლალის ძმა, დიდი ხნის პაუზის შემდეგ იბრუნდებით საინტერესო ვიდეო რეცეპტით. დღეს მე შემოგთავაზებთ ქათმის ფილეს ფორთოხლის სოუსში, აზიურად პიკანტური გემოებით. ჩემი დიშვილის დაჟინებული მოთხოვნით ანამ არის, რომელიც არის ლალის შვილი, მას სურდა რომ გადაგვეღო ეს ვიდეო რეცეპტი, როგორც ვიცით, ძალიან პოპულარული არის ახალგაზრდებში და არ მხოლოდ ახალგაზრდებში. ნამდვილად ესია, სხვათა შორის ძალიან მსაყვედურობთ სულ რომ მომზადებინა რამე აზიურ და განსხვავებული კერძი, ამიტომ ახლა ლაშა შემოგთავაზებთ ერთ-ერთ საუკეთესო ვერსიას. ახლა კი დავიწყებ კერძის მომზადებას, ინგრედიენტების სრულ ჩამონათვალს იხილავთ ინფო ბოქსში. პირველ რიგში ქათმის ფილეს დავჭრი. როგორ ზომის ნაჭრებად? დაახლოებით კადრში გაჩვენებთ. ქათმის ფილესთვის ჩვენ ახლა უნდა მოვამზადოთ მარინადი, რისთვისაც გამოვიყენებ პურის ფქვილს. ასევე მოვათავსებ სიმინდის ფქვილს. სიმინდის ფქვილი, მან სიმინდის ახალმებელი ხო არ უნდა ისე. არაფერს ვაშავებთ ამით. ასევე გამოვიყენებ ნახევარ ჩაის კოვს დაფქვილ წიწაკას. ეს არის შავი წიწაკა. ახლა ჩვენ უნდა მივიღოთ ისეთი მასა, რომ დაახლოებით არაჟნის სისქე გამოვიდეს, რისთვისაც დავამატებ თასში წყალს. ქათმის ფილეს მე მოვათავსებ თასში და ნახევარი საათის განმავლობაში გავაჩერებ. იმისათვის რომ გემოები უფრო მეტად კარგად გაუჯდეს. სჯობს ქვიან ვიდრე არასდროს, ცოტა ადრე უნდა გამიკეთებინა კვერცხი, მაგრამ მოვათავსებ. ანუ კვერცხსაც უმატებთ მარინადში. კი, აუცილებლად. რამდენი ზეთიკებ მაშო? სესხიავი. დიდარი კაცის. დიდარი კაცი. როგორც ხედავთ, ზეთი სჭირდება აუცილებლად. ის რაოდენობა, რომ შიგნით მოქცეული ხორცის ნაჭერი დაიფაროს. არ და ზეთს ოქროს ფასი აქვს. აბა, სხვა გზა არ გვაქვს. 6 წუთის განმავლობაში უნდა შეიწვას კარგად. ოქროს ფერს რომ მიიღებს, უკვე მზად იქნება. ქათმის ფილე უკვე შევწვი, ახლა მე მოვამზადებ ფორთოხლის სოუსს, რისთვისაც გამოვიყენებ შემდეგ ინგრედიენტებს. ჯანჯაფილი, იგივე კოჭა, 2 კბილი ნიორი, მარილი გემოვნებით, ძმარი, სოიოს სოუსი, შაქარი, ყავისფერი შაქარი, დაღერღილი წითელი წიწაკა და დაფქული წითელი წიწაკა. ჭირდება სიმინდის ფქვილი. და ვისაც არ აქვს სიმინდის ფქვილი? მაშინ სიმინდის ახალმებელი ჩაანაცვლოს. ასევე ფორთოხალი, ზეთი, წიწაკა და მწვანე ხახვი. ზემოდან მოსაყრელად მწვანე ხახვს დავჭრი, აი დაახლოებით ასეთი ზომა.
ვიღებ წიწაკას, რომელსაც ვჭრით პატარა ნაწილებად. შემდეგ ვიღებ ფორთოხლს და დაახლოებით 50 მლ რაოდენობას ჩავუშვებ ჭიქაში. სასურველია რომ კურკები არ მოხდეს. საკმარისია. შემდეგ ჩავასხავ ძმარს ფორთოხლში. ასევე სიმინდის ფქვილში ვასხავთ რაღაც გარკვეული რაოდენობის წყალს, რათა გავხსნათ. შემდეგ მოვურევ. მე ახლა ამ ყველაფერს მოვათავსებ ტაფაზე და კერძი მიიღებს საბოლოო სახეს. ტაფაზე უკვე მოვათავსე ესეთი, რომელიც გაცხელდა. წითელ დაფქულ წიწაკას. ღირ წიწაკას ყრი, რომელიც რა თქმა უნდა არის გემოვნების საკითხი. ვამატებთ კოჭას. შემდეგ ვამატებ ნიორს, შაქარს, ყავისფერ შაქარს და მარილს. ახლა ვამატებ ფორთოხლის წვენს და ძმარს. შემდეგ ვასხავთ სოიოს სოუსს. ახლა ჩავამატებ სიმინდის ფქვილს, რომელიც გავხსენი მე წყალში. ჩვენი გამზადებული ქათმის მკერდი უკვე უნდა მოვაქციოთ აი ამ ტაფაზე და შემდეგ ავურიოთ. და მოვაყრე ზემოდან სეზამს. შემდეგ ავურევ. ჩვენ დღევანდელი კერძი უკვე მზად არის. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, დროებით.